ცნობილი ქართველი საოპერო მომღერლის ორმაგი პორტრეტი. ანიტა რაჭოლიშვილს ზურაბ ნიჟარაძე ხატავს და შოთიკო კალანდაძე იღებს. სახასიათო ასეთ მნიშვნელოვან პროექტში მხატვრისა და კინორეჟისორის გაერთიანებაში უნდა მონაწილეობა. Armenis ormagi portreti, video camera și de ceul brev tepșe. Asta și trebuie uhreșat de la Hasia tot Hatrul Pumis, Erter Senaze Mușa obis procesi. Vom să șotico Alanda Zeireps. Hatrul Ros, film și Snobilim Hatoria Suleps, misi muzakit Snobilim Umgeralia. Da, la mazi etmebit, la mazi profili. Ai erti helismus. Arbi da, așa. Erti helismus. Arbi da, așa. Arbi da, așa. Arbi da, așa. Arbi da, Anita Raciolișvili piruat pozirea cu cadrul de regizor este înșe. Orihelovani sualin de nehuli cartoli sau perovar scovis pirueli perțarului da videoportrete ertrăua dicneva. Წარმატებული საოპერო სცენების შემდეგ ზურაბ ნიჟარაძის სახელოსნოშიც ანიტა რაჭოლიშვილი ყველაზე წარმატებული სადებიუტო როლით მოხვდა. Შოთიკო სამუშაობა, რომელიც ძალიან დიდ კონცენტრაციას მოითხოვს, როგორც მსახიობის, ასევე როგორც პერსონაჟის და რა თქმა უნდა, კარმენის პერსონაჟი ჩემთვის არის პერსონაჟი, რომელიც ხოლმე გზაზე გამყობა, რომელიც დაიწყეს საერთოდ ყველაფერი და აქედან გამომდინარე სახასიათოა და მნიშვნელოვანიც იყო ის, რომ ასეთ მნიშვნელოვან პროექტში მხატვრისა და კინორეჟისორის გაერთიანებაში მიიღო მონაწილეობა სწორედ ჩემს ჩოუ-ფაქტორში. Არიან მსახიობები რომელთაც ცოტა ეკონომიურად გასცემენ ემოციებს და ეს არის ადამიანი, რომელიც არის ძალიან დიდი პროფესიონალი და თან ბოლომდე იხარჯება, ეს ძალიან იშვიათია. Მე ვინატრებდი, რომ კიდე სხვა ფილმშიც გადავიღო. ცნობილი მხატვრის წარმოსახვაშიც კარმენი ზუსტად ასე გამოიყურება. Ეს არის განსაკუთრებული შემთხვევა რა მე მგონი. Carmenis de mhatru și mokmedebiti procesis, gada sa rebet Ćotiko Kalandadze ditkhans pikrob da Anita Raciolișvilis mudmivi sagastrolo chorobis gamoki dasrulebuli filmistvis rejisorma damatebiti gadaghabebi danishna. Anita Raciolișvili Ćotiko Kalandadzis akhali namushevris mhatris muzebis ert-erti personaje ikneba. Titkmis ori tseli viğebdi am proekts. Da ძალიან მიხარია რომ არაჩვეულებრივი მსახიობები, მომღერლები და მონტელები მონაწილეობენ ამ ფილმში. Ორ დიდ მხატვარზე ეს ფილმი ედმუნდ კალანდაძე და ზურაბ ნიჟარაძე. Ფილმს ჰქვია მხატვრის მუზები. პირველი პოზირება მხატვრის წინაშე შესაძლოა დიტილოზე გაგრძელდეს უკვე რეჟისორის გარეშე და ისევ ზურაბ ნიჟარაძის სახელოსნოში. Ეს იყო ახალი ამბები კურიერში 9 საათზე მე გიორგი გაბუნია ვარ და გემში დობებით მომდენო კვირამდე ნახვამდის.